თელ-ავივსა და ღაზაში ომის დასრულებას ზეიმობენ. ისრაელმა და ჰამასმა ღაზას სამშვიდობო გეგმას ხელი დღეს მოაწერეს. ტრამპი ჰამასის მძევლების ოჯახის წევრებს ტელეფონით პირადად ესაუბრა და უთხრა, რომ ისინი სახლებში ორშაბათს დაბრუნდებიან. ვფიქრობ, რუსეთ-უკრაინის ომსაც დავასრულებთ, განაცხადა ამერიკის პრეზიდენტმა სამშვიდობო გეგმაზე ხელმოწერის შემდეგ. ოცნება ამერიკელ სენატორებს ისევ თავს ესხმის. ეს ადამიანებიც არიან გლობალური ომის პარტიის გავლენის ქვეშ. ასე გამოეხმაურა კალაძე ჯიმ რიშისა და ჯინ შაჰინის განცხადებას. სენატორებმა ოცნების პოლიტიკური ნაბიჯები არადემოკრატიულად შეაფასეს და ტრამპის ადმინისტრაციას მათი ბოლოდროინდელი ქმედებების განხილვისკენ მოუწოდეს. პრეზიდენტ ტრამპს გულშემატკივრობთ დიპ სტეითის დამარცხებაში, რამდენად შეძლებს და მოახერხებს ვნახოთ, თქვა კალაძე. უკრაინა რუსეთზე იერიშს განაგრძობს. ამ წუთებში დრონებით ოკუპირებულ დონეცკსა და რუსეთის ქალაქ როსტოვს უტევენ. პარალელურად უკრაინა წარმატებით ბომბავს ოკუპანტების საწარმოებსა და ქარხნებს, რომლებიც რუსეთს ომის წარმოებაში ეხმარებიან. დიმნაგვასალიას პირველი კოლექციის შემდეგ გუჩის გაყიდვები გაიზარდა. როიტერსი წერს, რომ ბოლო წლებში გუჩი ბაზარზე აქტიურად ვერ ასპარეზობდა, თუმცა ქართველი დიზაინერის კრეატიულ დირექტორად დანიშვნის შემდეგ ყველაფერი შეიცვალა.